შეხვედრა ზე, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა და რომელზეც სათბობი რესურსების დეფიციტის აღმოფხვრაზე ტყეების ხანძრის შემდგომ რისკებსა და ეკოსისტემების აღდგენის შესაძლებლობებზე, ასევე კრწანისის ტყეპარკის განვითარებასა და მისთვის დაცვითი სტატუსის მინიჭებაზე იმჟელეს შეხვედრა ტყის მდგრადი მართვა საქართველოში ფაზა 2 პროექტის ფარგლებში გაიმართა. უფრო კონკრეტულად კი ტყეებში არსებული მდგომარეობის სათბობი რესურსების დეფიციტისა და გარემოს დაცვის სამინისტროს სტრატეგიაზე უკვე მინისტრის მოადგილესთან სოლომონ პავლია თან განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში საუბარს. მოგესალმებით ბატონ სოლომონ, დიდი მადლობა რომ დრო გამოძებნეთ ჩვენთან სასაუბროთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისათვის და დიდი მადლობა ტელემაყურებლებს ყველას, ვინც გისმენს ახლა დღეს. ბატონ სოლომონ, საინტერესოა პირველ რიგში იმ პროექტის შესახებ მოგვიყვეთ, რომელსაც ტყის მდგრადი მართვა საქართველოში ფაზა 2 ქვია. რას მოიცავს ეს პროექტი? პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ ეს პროექტი მიმართული არის ტყის მდგრადი მართვის განვითარების პრინციპების ჩამოყალიბებისათვის. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მაქსიმალურად შემცირდეს ტყეზე ზეწოლა, შეიქმნას ისეთი ინსტრუმენტები, რომელიც ალტერნატივებს გააჩენს, შეშის ალტერნატივებს მოსახლეობაში, ამავდროულად მოიცავს კომპლექსური ხასიათის ღონისძიებებს, რომლებიც საბოლოოდ ხელშეუწყებს ტყის ხარისხობრივი და რაოდენობრივი მაჩვენებლების გაზდას. ჩვენ მივდივართ იმ მიმართულებით, რომ ყველა პროექტი, როგორც არის ადგილობრივი პროექტები, ასევე დონორების მიერ განხორციელებული პროექტები, ყველა პროექტმა ხელი შეუწყოს სატყეო სექტორში კანონმდებლობის ინსტიტუციური და საკანონმდებლო უზრუნველყოფის უფრო ზუსტად ჰარმონიზებას ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ანუ ეს ისევ მოყვანილი იქნას ეს ყველაფერი შესაბამისობაში ევროკავშირის კანონმდებლობასთან და რაც თავარია ჩამოყალიბდეს ტყის მდგრადი მართვის პრინციპი. ამის ერთ-ერთი დასტურია და შეიძლება ითქვას ეროვნულ სატყეო სააგენტოს ისტორიაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აბეჯი, რომ ჩვენ წელს პირველად დავიწყეთ საქართველოს სკოლების მომარაგება შეშით ცენტრალური მომარაგება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 1600-მდე სკოლას მომარაგებს ეროვნული სატყეო სააგენტო. ეს შეთანხმებულია პროექტი განათლების სამინისტროსთან. ეს არის ნამდვილად პოზიტიური ნაბიჯი, ვინაიდან ეს პირველ რიგში არის ტყის მდგრადი მართვის მიმართულებით გადადგმული ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც ფაქტიურად შეძლებს, რომ ის ქაოსი, ამ მომარაგებაში შექმნილი ქაოსი მოახციოს რეგულაციებში და რაც თავარია ტყეზე ნაკლებ ადამიანს კონდეს წდომა იმ ადამიანებზეა საუბარი, ვისაც საერთოდ ეს სექტორი არ ესმისთან ნაკლებად პროფესიონალები არიან. დაახლოებით ეს არის 26000-27000 მეტრ კუბი შეშის მომარაგება 1600 სკოლაში. დამთავრებულია დღეს მდგომარეობით თითქმის 6 რეგიონი და 15 ნოემბრამდე მთლიანად დამთავრდება სკოლების მომარაგება შეშში და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პირველი ნაბიჯი ამ ტყის მდგრადი მართვის მიმართულებით გადადგმული. ბატონ სოლომონ, საუბარი არის პროექტზე ტყის მდგრადი მართვა საქართველოში ფაზა 2. შესაბამისად, გარემოს დაცვის სამინისტრო მოქმედებს ამ პროექტის მიხედვით და პროექტის ფარგლებში შემუშავებული გეგმის მიხედვით, თუმცა სავარაუდოდ უკვე დამთავრებულია პირველი ფაზა. პირველი ფაზის განმავლობაში რა ღონისძიებები განხორციელდა იმისათვის, რომ ტყეზე ზეწოლა, ჩარევა, ხის რესურსის გამოყენება შემცირებულიყო ქვეყანაში? შემუშავდა პოლიტიკა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ისეთი პოლიტიკა შემუშავდა, რომელიც გააჩენს საქართველოში ალტერნატივებს, პირველში შეშის ალტერნატივებს, ისეთია როგორც არის ბიომასის წარმოება, ეგრეთ წოდებული პილეტების, ბრეკეტების წარმოება. ჩვენ ფაქტიურად შევძელით UNDP-ის მხარდაჭერით სატყეო სააგენტოს და საშენი მეურნეობის ეს ჩვენი სიპებია ერთობლივი მუშაობით შევძელით გაგვეკეთებინა სოფელ მატანში საპილოტე პროექტის და გამომდინარე საწარმო, სადაც ჩვენ უშვებთ აღნიშნული მასალას. არის უკვე გარკვეული მოთხოვნები, ამას ჩართული იყო არასამთავრობო ორგანიზაცია სენი და ბევრი სხვა არასამთავრობო ორგანიზაცია. ანუ უნდა გავაჩინოთ იმისი ცნობადობა, რომ შესაძლებელი არის ძირნაყარიდან ეგრეთ წოდებული ისეთი მასალი და რომელიც არ გამოდგება საშეშეთ და არც თქმა უნდა სამასალეთ, აქედან წარმოებული იქნას ბრიკეტები, რომელიც გამოირჩევა უფრო მაღალეთ პოვნარიანობით, უფრო
ეფექტიანია გამოყენებისად და რა თქმა უნდა ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ფაქტურად შეამცირებს ტყეზე ზეწოლას. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც გარკვეულად ამის იმპლემენტაცია ქვეყანაში შექმნის ძალიან მნიშვნელოვან ალტერნატივებს შეშის და რაც ფაქტურად ნიშნავს აი ზეწოლის შემცირება. სწორედ ეს მოხდა აი ამ პროექტის ფარგლებში. გარდა ამისა, ბანონ სოლომონ, ამ პროექტის სიცოცხლის უნარიანობა დამოკიდებული იქნება ფასზე. როგორი მასის მოდელები უნდა გამოიყენოს? რამდენად სიცოცხლის უნარიანი იქნება საპილოტე პროგრამა, რამდენად ღირებული და კონკურენტული იქნება ამ პროდუქტის შეშასთან შედარება? დიახ, ძალიან კარგი კითხვა არის. მე ამიტომაც ახლა ვსაუბრობთ იმაზე და მუშაობს უკვე ეროვნული სატყეო სააგენტო და სამინისტრო მუშაობს, რომ ძინაყართან დაკავშირებით მოხდეს რეგულაციები და ძინაყარის ფასი შესაძლებელია საერთოდ უფასო იყოს, ეს გარკვეულად მოვლით ღონისძიებაში გავიდეს. გარდა ამისა, შეიძლება მას ქონდეს სიმბოლური ფასი, უახლოეს პერიოდში მიღებული იქნება გარკვეული რეგულაციები, რომ მეწარმეს, ვინც მიიღებს მონაწილეობას აი ისეთი პროგრამაში, როგორიც არის ბრიკეტების გამოშვება, როგორიც არის პილეტების გამოშვება, ანუ ალტერნატივები შეშის, მას ის იქნება წახალისებული ჩვენგან ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს გამოიწვევს სწორედ თვითღირებულების შემცირებას. და გარდა ამისა, საქართველოში უკვე დაიწყეს ღუმელების წარმოება, უამრავი კვლევა ჩატარდა სწორედ აი იმ პროექტის ფარგლებში ამ ღუმელების ეფექტიანობის თვალსაზრისით და სხვათაშორის საქართველოში წარმოებულმა ღუმელმა ერთ-ერთი მეორე ადგილი დაიკავა. ვფიქრობ, საქართველოში მოსახლეობის მენტალიტეტი შეიცვლება ამ მიმართულებით, რომ აუცილებელია გაჩნდეს ალტერნატივები, იმიტომ რომ და ამას ჩვენ სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს აჩვენოს როგორც მაგალითი და მოხდეს ამ მაგალითის გავრცობა. რაც შეეხება ფას, ისევ ხას უსვამ, ეს უდავოდ იქნება იმაზე დაბალი, გამომდინარე თავისი კომპონენტებიდან, რასაც შეუვლებრივი შეშურით ბერქრით უზრუნველყოფა ქვია, თუ არ ჩავთვლის სოციალურ კომპონენტს. რა თქმა უნდა, აქვე უნდა დავიწყოთ ანალოგურად ჩვენ ტყის მდრადი მარცხის განვითარების პრინციპების ჩამოყალიბების დროს გარკვეულად სოციალური კომპონენტის შემცირებას. ანუ ტყე უნდა იმართოს ეკოლოგიური, სოციალური, ეკონომიკური კომპონენტების ერთობლიობით. ყველა კომპონენტები უნდა იყოს ბალანსში, ანუ უნდა იყოს კომპლექსური ხასიათის ღონისძიებები. მოგესწრებათ, რომ ზოგადად რეფორმების პროცესი არის კომპლექსური ხასიათის და ეტაპობრივია. ამიტომ დღეს მდგრადი მმართველობის გარდამული ნაბიჯები, ყოველი ნაბიჯი არის რაღაც ახალი სიახლე, მაგრამ მისი იმპლემენტაცია საზოგადოებაში გასწორებება ცოტა რთულია. ამიტომ ამაში მთელი საზოგადოების ჩართულება არის ძალიან კარგი. ამას ერთად არ შემიძლია მე არ დავუმატო, რომ აქ მარტო ეს პროექტი არ ხორციელდება, აქ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება. ეს არის ევროკავშირის პროექტი, ეს არის ეგრეთ წოდებული twinning-ის პროგრამა, რომელიც პირველ რიგში გულისხმობს სწორედ სატყეო სექტორის კანონმდებლობის და ინსტიტუციური მოდელის ჰარმონიზებას ევროკავშირის კანონმდებლობასთან, ასევე ეროვნული სატყეო სააგენტოს და ზედამხედველობის სამსახურის ფუნქციების გაძლიერებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საინფორმაციო ბაზის უზრუნველყოფას. ასევე ბატონ სოლომონ, ის მართვაზე გარემოს დაცვის სამინისტროს მიმართულებები დაახლოებით უკვე გავიგეთ. საინტერესო არის ეკოსისტემების აღდგენის შესახებ თქვენი მსჯელობა, ანუ ფაზა 2-ის განმავლობაში რა განიხილებოდა, იმიტომ რომ ხანძრებმა, მეწყერსაშიშმა ზონებმა, წყალდიდობამ და ასე შემდეგ ქართულ ეკოლოგიას, ეკოსისტემას საკმაოდ დიდი ზარალი მიაყენა და თუნდაც მარტო ბორჯომის ხეობაში ეკოსისტემის აღდგენისათვის რა არის გათვალისწინებული, რას გეგმავთ სამომავლოდ გარემოს დაცვის სამინისტრო, თუნდაც მაგალითად ბორჯომის ხეობაში დიდი სიამოვნებით მთელი მაესტრო მივიღებს მონაწილეობას ხეების ხის საფარის აღდგენაში. დიდი მადლობა ამისთვის, მხარდაჭერისთვის. ეს ძალიან კარგი სოლიდარული ნაბიჯი იქნება ჩვენთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ხანძრები, რომელიც იყო ძალიან ძალიან რთული პერიოდი ჩვენთვის, ძალიან დიდი ზარალი მიადგა ეკოსისტემას, ქვეყანას მიადგა დიდი ზარალი. მიუხედავად იმისა, რომ მე ვიტყოდი, რომ მთავრობამ პრემიერის ხელმძღვანელობით ეს კომპლექსურად გადაწყვიტა, შედარებით მოკლე დროში სხვა საშუალება არ იყო და მეგობარი სახელმწიფოები დაგვეხმარნენ, ყველამ შემოგთავაზა, არის ძალიან ბევრი ინიციატივები, მაგრამ ეს არ უნდა განხორციელდეს ფრაგმენტულად, ეს არ უნდა განხორციელდეს სპონტანურად. ამის გამო შექმნილი არის სპეციალური კომისია, რომელიც მსჯელობს, როგორ შეიძლება მოხდეს სწორედ ამ ეკოსისტემების ზიანის აღდგენა, რა ფორმით შეიძლება და რა პერიოდში შეიძლება. ამაზე არის უფრო მეტსაც გეტყვით, დონორების მხარდაჭერა. ეხლა ისინი აპირებენ შეიძინონ სპეცტექნიკა გარკვეული პრევენციისთვის, მეტყევეებისთვის, იმიტომ რომ მაინც ტყეში ყველაზე ადვილად ისინი გადა
გადაადგილდებიან და მათ იციან თუ რა ჭირდება ამ ღონისძიებებს. საუბარია პირველად ღონისძიებებზე, რომელიც იგივე ხანძრების პრევენციებსა დაკავშირებით იქნება. ასევე გათვალისწინებული არის სპეცტექნიკების შეძენა, რომელსაც უახლოეს პერიოდში ეროვნული სატყეო სააგენტო განახორციელებს. ანუ ეს ნაბიჯები იდგმება და ეს ნაბიჯები მოდის სწორედ დონორების მხარდაჭერით. და ასევე მინდა გითხრათ, რომ იყვნენ სპეციალისტები ჩამოსული, რომლებმაც ადგილზე ნახეს ეს დამწვარი ტერიტორიები და მიღებულია გადაწყვეტილება, როგორ და რა ფორმით უნდა მოხდეს აღდგენა და როგორ შეიძლება სწორედ ეს საზოგადოების ინიციატივები და მოსახლეობის ჩართულობა ამ ნაწილში. მაგრამ ჩვენ ამაში ძალიან მთხილები ვარ და გვინდა, რომ სწორედ საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით მათი რეკომენდაციები და ჩვენი მეცნიერების ერთობლივი გადაწყვეტილებით მოხდეს ამის აღდგენა. ასეთი მაგალითი გქონდა ჩვენ და სამწუხაროდ ის ტერიტორიები განადგურდა. ზუსტად ჩვენ 100 ჰექტარზე მეტი გქონდა აღდგენილი სწორედ ბორჯომის ხეობაში და ამ ტერიტორიების განადგურება მოხდა სამწუხაროდ. და ასეთი შემდგომში ნაბიჯები გადაიდგმება, როგორც გითხარით, თანდათანობით და ყველაფერი გაკეთდება, რომ ესეთი პრევენციისათვის და აღდგენისათვისაც ეს ყველაფერი იყოს მეცნიერულ დონეზე და არგუმენტირებული და დასაბუთებული. არა მგონია რომ რომელიმე მოქალაქემ დაიზაროს თუნდაც ბორჯომის მარტო ბორჯომის ხეობაში ტყე პარკის აღდგენაზე ზრუნვაში ძალისხმევა არ დახარჯოს. საინტერესოა თქვენი შეხვედრის დროს, რომელიც ფაზა 2-ის ფარგლებში გამართა, საუბარი იყო კრწანისის ტყე პარკის განვითარებასა და მისთვის დაცვითი სტატუსის მინიჭებაზე. არის გადაწყვეტილება ამ მიმართულებით მიღებული? ჩვენ როდესაც ეს საკითხი დაისვა, ეს ახლა არ დასმუნა, ეს დასვეს. სხვათაშორის ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო, რომ ეს დასვეს ახალგაზრდებმა, სკოლის მოსწავლეებმა და მათ ნახეს ადგილზე და მოახდინეს ილუსტრაცია. ეს იყო დაახლოებით 3 თვის წინ, სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრის დროს გაიმართა. ეს პირველ შეხვედრას საუბრობ, მასში მონაწილეობდა მოგესენებათ გარდაბნის მუნიციპალიტეტი, იმიტომ ეს გარდაბნის ტერიტორია, ასევე თბილისის მერია და ჩვენ. და ჩვენ მაშინვე გამოვთქვით მზადყოფნა, მზეობა სამინისტრომ, ეს იყო მინისტრის პოზიციაც, რომ ჩვენ მზათა ვართ ჩავართოთ ამ პროცესში. მაგრამ რა თქმა უნდა, მარტო ამას სამინისტრო ვერ აიღებს თავის თავზე. მაგრამ პირველ რიგში დღეს ეს საკითხი შეიძლება იყოს მეორე ხარისხოვანი, თუ ვინ მართავს. თავარი აქ იყოს დაცული ტერიტორიების სტატუსის მინიჭება, იმიტომ აქ არ უნდა განვითარდეს ურბანული ზონა, არ უნდა წავიდეს ურბანული განვითარების მიმართულებით, აქ არ უნდა მოხდეს კაპიტალური მშენებლობები, თუმცა რაღაც გარკვეული ნაწილი სამწუხაროდ არის, გარკვეული ნაწილები არის კერძოში სექტორში, მაგრამ ძალიან ცოტა აპრივატიზებულია. უფრო მეტსაც გეტყვით, მისი მეორე მხარეზე არის ძალიან უდიდესი ტერიტორია, რომელმაც შეიძლება ერთიანად მთლიან ჯამში შექმნას საკმაოდ საინტერესო ესე იგი ზონა, ტყე პარკი, რომელშიც იქნება კომპლექსური ხასიათის მიმართულებები. ეს შეიძლება იყოს გასართობიც, ეს შეიძლება იყოს სამეცნიეროც, შეიძლება იყოს კვლევითიც, შეიძლება იყოს ასე ვთქვათ რეკრეაციული ზონაც, მაგრამ ეს უნდა იყოს სწორედ რასაც ვეძახით და ძალიან ბანალურია ხომ ხშეთ, ესე იგი თბილისისთვის ფილტვები უნდა იყოს, იმიტომ მაინც თბილისს ერბმის. ამიტომ ამ ხრივ ჩვენი სამინისტრო მზად არის და შეიძლება აქ განხორციელდეს კიდეც ეკონომიკის სამინისტროს პოზიციას, მე მგონი ასეთი არის, იმიტომ რომ განხორციელდეს ეგრეთ წოდებული საჯარო და კერძო სექტორების ერთობლივი მონაწილეობა. თავარია ტყე პარკი გადავარჩინოთ და თავარი არის კიდე აქ გამოკვეთილი, რომ ამას ამ ინიციატორები არიან სულად ახალგაზრდა თაობა და რომლებიც ხედავენ ძალიან, რომელიც ხედავენ, რომ აი აუცილებლად გასაკეთებელი ყოველივე ეს. ძალიან დიდი მადლობა. სოლომონ პავლიაშვილი, გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე, საუბრობდა მაესტროს პირდაპირ ეთერში. გამოშვებას კი რამდენიმე წუთში უკვე ბიზნესის სიახლეებით განვაგრძობთ.